ჩვენ ვიმყოფებით სიღნაღის რაიონში, სოფელ ვაქირის ტერიტორიაზე, სადაც დათესილი არის 35 ჰექტარ ფართობზე ხორბალი. ხორბლის დათესვა მოხდა აგროვადების დარღვევით, რამაც გამოიწვია დაგვიანებით აღმოცენება და შესაბამისად ყანა უკვე იმყოფება სუსტ მდგომარეობაში. ასევე ნაკვეთში შეინიშნება სარეველებიც, ანუ არის დასარეველიანებული და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოახდინოთ შეტანა საჭირო პრეპარატების, რაც ხელს შეუწყობს როგორც მცენარის ზრდა განვითარებას, ასევე სარეველების წინააღმდეგ ბრძოლას. ამისთვის ჩვენ მოვამზადებთ ბლეკჯეკის საჭირო ჰერბიციდის და აგროსტრადას, ანუ ადიუვანტის ბაკურ ნაზავს, რითაც მოახდინოთ დამუშავებას. ესე იგი, აგროსტრადა ეს არის ადიუვანტი, რომელიც ხელს უწყობს მცენარეში პრეპარატების შეღწევადობას, ხსნადობას და, რა თქმა უნდა, მიმწევებლობას.